გამარჯობა, მე ნინო ხაჩიძე ვარ. თქვენ უყურებთ ჩემს ვიდეო ბლოგს, ჩემსავე YouTube-ის არხზე და მე ისევ სტუმრად ვარ ექსპერტთან კავკასიის საკითხებში, მამუკა არაშიძესთან, იმიტომ რომ სულ ბოლოს წინანდელმა ვიდეო ბლოგმა, რომელიც ეხებოდა დავით გარეჯს, კერძოდ იმას, თუ რა რუკებით ხელმძღვანელობენ, რა რუკებით ხელმძღვანელობს ორმხრივი კომისია საზღვრის დავით გარეჯის მონაკვეთის დადგენისას, გამოიწვია აჟიოტაჟი იმ მხრივ, რომ მაყურებელთა გარკვეულმა ნაწილმა მიიჩნია, რომ მე რაღაცა ამოვჭერი იმ ვიდეო ბლოგიდან. ამდროს ნამდვილად არაფერი ამომიჭრია, უბრალოდ ტექნიკური ხარვეზის გამო რაღაცა მცირეოდენი ნაწილები დაიკარგა, არ ჩაიწერა აპარატურამ და ამიტომ რაც დამჭა, რაც ჩემს ხელთ იყო, ის მასალა გამოვაქვეყნე. მეორე ხოლმე აღმოჩნდა, რომ ბატონ მამუკასთანაც რა თქვა, მიდიოდნენ, ურეკავდნენ მას და ცოტა ანალოგიური პრეტენზიით თუ ანალოგიური შეშფოთებით და იმისთვის, რომ აი ეს ყოველგვარი შეშფოთება გავფანტოთ და ყოველგვარი კითხვის ნიშანი მოხსნათ. ამიტომ მე კიდევ მოვედი ბატონ მამუკა არაშიძესთან სტუმრად, იმიტომ რომ უფრო დაწრულები და დეტალურად ვისაუბროთ დავით გარეჯის საკითხზე. ამიტომ მე დავიწყებ იმ შეკითხვებით და იმ საკითხებით, რომლებიც თქვენ კომენტარებში გამოთქვით. კერძოდ, უმეტესობას აინტერესებს 1996 წელს საქართველოს მხრიდან ორმხრივ კომისიაში საქართველოს წარმომადგენლების ვინაობა. საზღვრის დამდგენ კომისიაზე არის ლაპარაკი. ეს ამ კომისიის შემადგენლობა არ იძებნება ინტერნეტში, როგორც მე თქვენ მოგახსენეთ, თუმცა შეიძლება რომ გამოვითხოვოთ ეს შესაბამისი უწყებიდან, მაგრამ მე არ ვიცი ხა ეს რამდენად სწორი იქნება, იმიტომ რომ ჩვენ კონკრეტულად არ ვიცით, ვინ მიიღო გასაგები. ალბათ უმრავლესობით მიიღებდნენ გადაწყვეტილებას, მაგრამ შეიძლება თითი რომ გავიშვით, ეს ჩემი აზრია ბატონო მამუკა, აღმოჩნდეს რომ უდანაშაულო ადამიანების კენაც გავიშვიროთ თითი, თუმცა იმ ადამიანებს კი აქვთ ის პასუხისმგებლობა, რომ მაშინ უნდა თქვან, რომ ეს მათ არ გაუკეთებია და ვინ გააკეთა. შეიძლება რომ შემადგენლობაზე ვილაპარაკოთ ამ კომისიაზე, რას შეცვლის ჩვენთვის ამ ადამიანების ვინაობის დასახელება? ხო, შორის ძალიან სერიოზული და მნიშვნელოვანი საკითხია და ვერ გავამტყუნებ ჩვენს მსმენელს და მაყურებელს იმაში, რომ ეს მართლა აინტერესებს. მაგრამ მე მაინც მგონია, რომ ასე ვთქვათ, ეს ამ გვარების სოდნა ყველასი სიტუაციას არ შეცვლის. იმიტომ რომ სიტუაცია კარგად მინდა ავსწორო რა ხდებოდა წლების განმავლობაში. მე რასაგურველია იმ გადაცემაში გამოთქმული ჩემი ვარაუდი, ისე ვარაუდად რჩება. მე არა მაგ დამადასტურებელი საბუთი, რომ მანდამაინც ეს კონკრეტული პიროვნება არის დამნაშავე. მაგრამ ლოგიკა განვითარებისა, მოქმედების განვითარებისა, არ ნახობს, რომ სულ ცოტა ორი ადამიანი აი ამ წლების განმავლობაში, რომელიც მუდმივად რჩებოდა კომისიაში, უცინდისოდ იქცეოდა. აი ამისი ეჭვი მაქვს სერიოზული. და კიდევ ერთი რამ მინდა დავამატო. ხო, ეხლა რა შეიძლება გვარების დასახელებას? რადგან ვარაუდია ეს ჩემი მხოლოდ და მე კონკრეტულად არ შემილია რომ თითი დავადო იმ ადამიანს. მარტივად რო თქვა, უბრალოდ რო დავასახელო, ეხლა რო ვერ დავამტკიცო მე ეს ძილისწამება გამოვა და ჩვენ ვერ მოიქცევით ეს უცნის. გარდა მაგისა, რასაკვირველია, მაღალი ალბათობით მე შემილია ეს ადამიანები, ასე თქვა, დავასახელო, მაგრამ ნუ ბოლოს და ბოლოს იმა თავის ოჯახები ყავს და აბსოლუტურად წელში გამართული ბრალდება უნდა იყოს შეიძლება იმ ხრიდან იქნება თუ სამართლ დამცავების ხრიდან, რომ ისინი ამაში დანაშევენი არიან. თუმცა მე აქვე ვიტყვი, რომ მათ პირველად მათ უნდა ახსოვდეთ, რომ ყავთ ოჯახის წევრები და არ უნდა მიიღონ მონაწილეობა ისეთ გადაწყვეტილების მიღებაში, რომელიც ჩილს მიაყენებს მათ ოჯახს, მათ სახელს და ეხლა მე ცოტა სხვა რამესაც ვიტყვი, რომ მე ვიცი, რომ კომისიის შემადგენლობა ზუსტად ამიტომაც შეიცვალა. ახალ აი ბოლო პერიოდში ხელისუფლებაში გადახედეს ამ საკითხს და როგორც ჩანს, ხელისუფლებაშიც ეს ვარაუდი გაჩნდა, რომ ვიღაცა ღალატობდა თავის საქმეს. და შეიცვალა კომისია. მე ვიცი, რომ იმ ორიდან ერთ-ერთი ადამიანის მიმართ გარკვეული კითხვები გაჩენილი უკვე ხელისუფლებო დონეზე და ამ კითხვებს მას პირადად უსვამენ. სამართალდამცველები ხარ არიან ჩართული ამ საქმეში? აი, ისეთ როგორ არის, უკვე ჩემი კომპეტენციიდან გადის, თორე მე მასაკურელი შემილია თქვენ მას კითხვაზე პასუხის გაცემა, მაგრამ თავში ვიკავ. მაგრამ ერთი რამ მინდა კიდე დავამატო, რომ საზოგადოება მიცოდეს აი საერთოდ ხალატის თაობაზე, რომ ციტყა ხალატი მაშინ ვახსენე. დოკუმენტები, რომელიც ეხება ამ საქმეს, რასაც ქვია სადავო საკითხები, საქართველოსა და მის მეზობლებს შორის საზღვრის საკითხს ეხება,
წლების განმავლობაში ერთი მეორის მიყოლებით იკარგებოდა საქართველოს სხვადასხვა არქივები და არამხოლოდ რუკები, არამედ დოკუმენტებიც. დედნები არა? დედნები. ეს დღეს უფრო ნათელი გახდა. სულ მესმოდა, ისიც წლების განმავლობაში, რომ კომისიები, რომელიც მუშაობდა მიმართულებით, ისინი ცდილობდნენ რაღაცა კონკრეტული რუკა მოეძიათ, ან რაღაც კონკრეტული დოკუმენტი მოეძიათ. და რაც ჩვენთვის იყო სასარგებლო და რაც იცოდნენ, რომ არსებობდა, იმიტომ რომ ძველი თანამშრომლები ამბობდნენ, რომ ეს დოკუმენტია, ეს რუკა არსებობს. პრაქტიკულად ესენი ყველაფერი გამქრალია, თითქმის ყველაფერი. ნუ აი ძლივძლივობით მოხდა ზოგიერთი ფოტოასლის პოვნა, ზოგიერთი ასე თქვა დოკუმენტის პოვნა. ეხლა რა ჩვენ პოზიციას აძლიერებს? რა ჩვენ პოზიციას აძლიერებს? ეხლა მაგალითად სასაცილო ეპიზოდსაც გეტყვით. 1963 წელს საქართველოს მაშინდელმა ხელისუფლებამ 1963-ში მიიღო გადაწყვეტილება, რომ გადაეცა ეს მონაკვეთი დავით გარეჯის აზერბაიჯანისთვის რაღაცა სხვა რამის სამაგიეროდ. კლიან კომპლექსზეა? კლიან კომპლექსი არა, ესე იგი აი ამ სადაო საკითხი, რომელიც არის თხემის გასწვრივ. თხე, თხე. ხო და იქ მინგეჩაურთან დაკავშირებული გასვლაზე იყო ლაპარაკი. ანუ გასასვლელს გვაძლევდნენ მინგეჩაურზე თუ მთლიერად მინგეჩაურზე? გვაძლევდნენ არა, ეს იყო, აი ეს არის მთავარი. აქ მიაქციეთ ყურადღება, ეს იყო ქართული მხარის ინიციატივა, რომ აი ეს დაეთმოთ, ეს მიეცათ და იქ ესე იგი რაღაცა მიეღოთ სამაგიეროდ. და საქართველოს მთავრობამ ეს გადაწყვეტილება მიიღო, დადგენილება გამოიტანა და გაუგზავნა აზერბაიჯანულ მხარეს დადგენილების ასე თქვა დასამტკიცებლად. აზერბაიჯანულ მხარემ უარი თქვა. კიდევ კარგი. ხო, კიდევ კარგი. მაგრამ ეს დოკუმენტი არის. აი ეს, მანდამაინც, რომელიც ჩვენთვის არ არის სასარგებლო, რა. და აზერბაიჯანული მხარე ამ დოკუმენტს ახლა იურიდიულად არა, მაგრამ მორალური თვალსაზრისით იყენებს. ხშირად ჩვენ წინააღმდეგ ხოლმე, რომ აი თქვენ მომთავრობამაც მიიღო მაშინ გადაწყვეტილება. ანუ თუ ჩემი არ იყო, მაშინ რატო? ხო, რატო? თუ მართალია იურიდიულად მე არ, ხო, რასაკვირველია ჩვენი მხარეც უკვე ჭკუა ისწავლეს და ეუბნებიან, თუ არ თუ თქვენი იყო, რატო არ დაასტურეთ მაშინ? ну расაკვირველია მაგრამ ამ შემთხვევაში მე სხვა რამის რა მინდა ესე იგი რამის თქმა მინდა რაც არის წამგებიანი ის ყველაფერი რამდენიც გინდა რაც არის მომგებიანი ის პრაქტიკულად არის ბევრი რამ გამქრალი და ეს არის ნამუშევარი ეს არ არის ისე რომ შემთხვევით მოხდა და იქ ვიღაც სადღა წავიდა და უგან თან წაიღო და რა თქვა ხშირად მოისმენთ ხოლმე რომ არქივების და დიდი ნაწილი გაიტანეს რუსებმა როცა აქედან გადიოდნენ ესი შემთხვევა არ არის ნამდვილად აქ არის ნამუშევარი და ეს მუშაობა გრძელდება 90-იანი წლების ბოლოდან 2007-8 წლამდე. აზერბაიჯანს აქვს დოკუმენტები თავის სასარგებლოდ. იცით როგორ არის? აქვთ კი, მაგრამ რო გითხრათ რომ მთლიანი მასივი აქვს, იმათაც მე არ შემიძლია ამის თქმა. და ამას აქვს თავის მიზეზი, რომელიც უკვე სახელმწიფო შრომის საკითხს ეხება და მე არ მინდა ეს ამ თემა გავშალო, იმიტომ რომ სხვები ისმენენ ამ გადაცემას ბუნებრივი. ასე რომ აი ესეც ესე იგი მოკლედ კომპლექსური თემა იყო, ესე იგი ვიღაცა არაკეთილ სინდისიერად მუშაობდა თვითონ კომისიაში. ვიღაცამ არასწორე დოკუმენტს მოაწერა ხელი 96 წელს. არასწორი ფორმით მოაწერა ხელი. და ვიღაცა მას მერე უკვე ასუფთავებდა კვალშლიდა ყველანაირს. ეს არის კომპლექსური საკითხი, რომელსაც მე ვფიქრი, რომ საქართველოს ხელისუფლებამ სამართლებრივი შეფასება უნდა მისცეს სერიოზული. თუმცა ამის გამო აჟიოტაჟის ატეხვა ეხლა ღირს თუ არა, მე ვლაპარაკო ხმაურით ამ საქმის კეთება. მე მეეჭვება მაგალითად, ისედაც რთული მდგომარეობა ამ თვალსაზრისით. მე მაინცვლი რომ სამართლებრივი დევნა უნდა იყოს, ოღონდ აუცილებელია რომ ეს იყოს გარკვეულ ჩარჩოში მოქცეული. ამ საიდუმლოდ მაინც. ხო, ალბათ, ალბათ, იმიტომ რომ ეს აჟიოტაჟი მხოლოდ ხელ შეუშლის. თუმცა მეორე მხრივ და მე ბევრი მიფიქრია იმ კომისიის წევრებზე. იმ კომისიის წევრების პასუხისმგებლობაც არის მაინც, რომლებიც არ ეთანხმებოდნენ ამ გადაწყვეტილებას. ხო, ცოშურს ეს უნდა გითხრათ. თელიანხის განმავლობაში დუმდნენ. მართალი ხართ, მაგრამ მე უნდა გითხრათ ერთი რამ, რომ კოლექტიური პასუხისმგებლობა არ იყო იქ. ეს სისტემა არის ყოველ კოლექტიური ხელისაწერით გადაწყვეტილებას იღებდა. ამ კომისიის ზოგიერთ მაშინდელ წევრს მიუხედავად იმისა, რომ თანაბარი სტატუსი ჰქონდა ყოველას, ფუნქცია ჰქონდა მხოლოდ საკონსულტაციო. Ну, ესე როგორც სპეციალისტი გეოგრაფი, მაგალითად, როგორც სპეციალისტი ჰიდროლოგი, ან როგორც სპეციალისტი, თქვათ, რაღაც ამდაგვარი, მაგალითად, გეოლოგი. აი მხოლოდ ეს ფუნქცია ჰქონდა, რომ მიეცა კონსულტაცია შესაბამისი, ან ტოპოგრაფი.
ზიგის არ იყო ის რომ მისი პასუხისგებლობა მეტრო სხვა სფეროში არ იყო კომპეტენტური. კომპეტენტური და ესეთი ტიპის პასუხისგებლობა თქვენ რა ამბობთ? ის კონდა იმ წევრებს კომისიისა, ვინ წარმოადგენდა ან სახელმწიფო უწყებებს. ან თქვათ რაღაც გარკვეული ესეთი ნდობით იყო აღჭურვილი ან დავალებით ფუნქცია ჰქონდა მოკლედ ხელისუფლებიდან უფრო მეტი ვიდრე რიგით წევრებს ამ კომისიის. ასე რომ კოლექტიურ პასუხისგებლობაზე ლაპარაკს მე მოვერიდებოდი. გასაგებია. ხო, აი ესე. ხო, არაფერი, მე უბრალოდ ვფიქრობ, რომ კიდე მეგონი გასაგებად გავეცით პასუხი. დასახელება ამ გვარების არ იქნება პროდუქტული, იმიტომ რომ ცებულებები ჭირდება, ეს ვარაუდის დონეზეა, უბრალოდ ლოგიკა კვარნახობს ამას. მეორე ის, რომ იქ არანაკლები ესე იგი ცუდი საქმეები ხდებოდა ამ კომისიის მიღმაც და ამას კომპლექსური მიდგომა ჭირდება მთლიანად. და მესამე რა გითხრათ ახლა ვფიქრობ, რომ დღევანდელი კომისია ბევრად უფრო სწორ გზაზე დგას და ბევრად უფრო ესე ვთქვათ, მოხსენერეთ რო გითხრათ, დღევანდელი მთავრობა აი ეს გუნდი ვინც დღეს ამაზე პასუხისგებელია, ბევრად უფრო მომზადებულია შინაგანად ვიდრე წინა კომისია და წინა ვიდრე წინა მიდგომები, წინა მთავრობების დროს ხდებოდა მიდგომების დემონსტრირება. სხვა შორის მე გულისხმობ ბოლო რამოდენიმე თვეს, თუ გინდა წელიწადს. ბოლოს რომ დამკვიდრდა რა კომისია, მე ამიტომ შემაყურებელს ვეტყვი, რომ მე მაგ კომისიის შემადგენლობა და ვიდეოს ქვემოთ აღწერილობაში მე ამჟამინდელ შემადგენლობას კომისიისა შემოგთავაზე. ხო, ერთი რამე და კიდე გითხრათ. სამწუხაროდ აზერბაიჯანის ხელისუფლება და სხვა შორის ჩვენი სხვა მეზობლებიც ბევრად უფრო სერიოზულად უდგებოდნენ საწყის საკითხს, ვიდრე საქართველოს ხელისუფლების წარმომადგენლები. არ გულისხმობ რომელიმე კონკრეტულ მთავრობას ეს მიყოლებით ამბობს უყოლას. ტრადიცია. აი მაგალითად ავიღოთ იგივე აზერბაიჯანთან ეს კომისია. კომისიას იქ მუდმივად ხელმძღვანელობს ერთი კაცი, ხალაფ ხალაფოვი ქვია. ყველაფერი იცის რაც ხდებოდა. Ну, პატარა პაუზა ქონდა მართალია, მას მე განთავისუფლეს, მე ისე უკან დაბრუნდა, ეხლა იქse ვიქარი. ეს არის უაღრესად კომპეტენტური ადამიანი ამ საზღვრთან დაკავშირებით. და ჩვენი მხრიდან მუდმივად ეს ხდებოდა, რომ ინიშნებოდა ახალი ხელმძღვანელი, თქვა ახალი მთავრობის მოსვლის შემთხვევაში, როგორც წესი, საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილე, რომელიც კარგა ხნის განმავლობაში იძულებული იყო საკითხი შეესწავლა. ერთი ექვსი თვე ამაზე იკარგებოდა. მერე დაიწყებოდა კომისიის მუშაობა ხშირ შემთხვევაში, პრაქტიკულად ისევ თავიდან იწყებოდა ყველაფრის კეთება. თუმცა, გასაგრულია გარკვეული ადგილები შეთანხმებული იყო. ხო და აი ესეთი ეს არის ყო პერმანენტული მიდგომა, ეს არის ყო საქმიანი მიდგომა საკითხის მიმართ. საქართველოს ხელისუფლება ხშირ შემთხვევაში ენდობოდა თავის პარტნიორს, რადგან პარტნიორის მიმართ გარკვეული პრეფერენციები ჰქონდა. პარტნიორი აზერბაიჯანი. აზერბაიჯანი იქნებოდა ამ შემთხვევაში. ხო და იქაც აღარენდობა ამ ეპოქაში და რაღა პარტნიორი. ნუ რა ვიცი ხო, რა გაბარ მაშინ სხვა ახსნა ამას არა. დღევანდელ სიტუაციაში ეს ლაპარაკობ 90-იანი წლები 2000-იანების დასაწყისს. ხო და ეს ცვალებადობა ძალიან ცუდ როლს თამაშობდა ამ კომისიის მუშაობაში. და რაც შეეხება დღევანდელობას, მე უნდა გითხრათ, რომ ჩვენ იმდენად სერიოზული პრეფერენციები გავეცით ჩვენ მეზობლებს, საკუთარი ჩვენს ეკონომიკას ჩართვის თვალსაზრისით, რომ ხშირად ძალიან რთულია, რომ ყოჩაღა დაუდგე მას. აზერბაიჯანი იქნება, რუსეთი იქნება თუ სხვა. ჩვენ ხშირად გვსმენია, რომ აი ამდენი სიმძლავრეები გადაეცა ენერგეტიკული საქართველოს ტერიტორიაზე რუსეთს. ამდენი, თქვათ, ეკონომიკური ბერკეტი ჩაუვარდა ხელში თურქეთს. არანაკლები მდგომარეობა აზერბაიჯანის თვალსაზრისით. არაერთი უცხოელი ექსპერტი ხას უსვამს იმას, რომ ხშირად სოკარს წინა ხელისუფლება მაგალითად სოკარის პოტენცია, სოკარის რესურსი იყენებდა სულ სხვა მიმართულებით, სხვა საჭიროებისათვის. ჩვენებლობაში იქნებოდა ტენდერების ისი ინფრასტრუქტურის განვითარების თვალსაზრისით. რაც პრინციპში არ იყო საჭირო. აი ზოგიერთი დანაპირები, რომელიც ხელისუფლებამ ოცნების არ შეასრულა, იყო დამოკიდებული ზუსტად იმაზე, რომ მათ ხელისუფლებაში მოსვლის შემდეგ აბსოლუტურად სხვანაირი სურათი დახვდათ იმისა, თუ როგორ იყო, რამ სიღრმეზე იყო ჩასული ზოგიერთი. ბენზინი ლარად? ჰა? მაგალითად ბენზინი ლარად, ლარის ნაკლებად.
ხო, ბენზინი იქნებოდა თუ სხვა საკითხი, მაგალითად ხორბლის საკითხი, შაქრის საკითხი. წარმოუდგენელი იყო, არავინარი ცოდა, რომ ესეთი ვითარება არსებობდა, პრაქტიკულად იყო კონკრეტული არაქართული ფირმის მონოპოლია ამ თემის სფეროში. ეხლა მე ამით მისკვა კი არ მინდა, რომ აი რა ცუდი იყო სააკაშვილის თავრობა და რა გადასარევია დანარჩენი. არ არის ეს, ეს წლების განმავლობაში იქნებოდა ეს ვითარება. არა, მეგობრობა შევარდნაძემ დაიწყო. ხო, ალიევი. ისიც მინდა გითხრათ, რომ ზოგ შემთხვევაში გავანებოთ თავი ხელისუფლების პოლიტიკას. კონკრეტული ჩინოვნიკები აიღოთ, რომელიც პრაქტიკულად თავის ქვეყანას ყიდდნენ, იმიტომ რომ თვითონ ყოფილი იყვნენ კარგად და საშუალებას აძლევდნენ სხვა ქვეყნის არომადგენელ ორგანიზაციებს, რომ უფრო ღონიერ, უფრო ისე ფეხმოკიდებულ მდგომარეობაში ყოფილიყვნენ. ეს ტენდენცია იყო სამწუხაროდ და ვერ ხვდებოდნენ. მე ვიცი რომ ყასი, მე ვიცი რომ ცოტა ცინიკურად ხერხს ასე გამევიტყვი, მაგრამ ვერ ხვდებოდნენ იმას, რომ ამით ისინი თავის საქმეს კი არ იკეთებდნენ, ეს კონკრეტული ფირმები უცხოვრ. რამე პოლიტიკას ქმნიდნენ, თავისი ქვეყნის პოლიტიკას ატარებდნენ. ისე ვიცოდეთ. ნებისმიერი მსხვილი ინვესტიცია, მცირე გამონაკლისი, ძირითადი გამონაკლისის გარდა, ეს არის კონკრეტული ქვეყნის პოლიტიკური ინტერესების იმპლემენტაცია სხვა ქვეყანაში. ეს იქნება, არ აქვს მნიშვნელობა რომელი ქვეყნის არის. ამერიკის შეერთებული შტატების იქნება, რუსეთის იქნება, თურქეთის იქნება, სხვა მნიშვნელობა არ აქვს. ვამბობ, ძირითადი გამონაკლისი არსებობს. მაგრამ ყველა სხვა შემთხვევაში ეს ასეა. ჩინეთი მაგალითად, კი ბატონო. აი ესეთი ვითარება, მოკლედ, ძიმე, საკმაოდ ძიმე ვითარება და ამიტომ ხშირ შემთხვევაში ამიტომაც დაგთანხდით იმაზე, რომ თავიდან მიმშელა, იმიტომ რომ ბევრი ისეთი დელიკატური საკითხია. გარეშთან დაკავშირებით, რომელსაც ეს მარტივად ვერ იტყვი და მე შევეცდები, რომ მე უფრო მარტივად, მე კიდე უფრო ესე про ауснна უკვე კონკრეტულად гаражის თემა, თორე ისე ზოგადად აი პოლიტიკური სურათი ასეთია. დე. იმისთვის რომ უფრო ნათელი იყოს როგორი სიტუაცია არის საქართველოს აზერბაიჯანის საზღვრის დავით гараჯის მონაკვეთზე, ხა მე ბატონ მამუკაც ვთხოვ რომ რუკაზე აგვიხსნას სად გადის ადმინისტრაციული საზღვარი, სად გადიოდა, თუ რამდენიმე ვარიანტი არა, რუკის გარდა სამუშაო რუკისა სხვა რუკებიც არსებობს, საბჭოთა კავშირის დროინდელი, რომლებიც განსაზღვრავს ადმინისტრაციულ საზღვარს საქართველოსა და აზერბაიჯანის საბჭოთა რესპუბლიკებს შორის და ნახოთ თვალნათლივ თუ სად გადის და რაზე შეიძლება გქონდეს ჩვენ თქვათ ყველაზე დიდი იმედი რედისი იმედი შეიძლება გქონდეს და აქვე მე მინდა განმარტო მე მესმის რომ მესმის კიდე დარწმუნებული ვარ და თქვენს გესმით და თქვენს დარწმუნებული ბრძანდებით რომ დავით გარეჯი როგორც კულტურული ცენტრი როგორც ისტორიული ძეგლი ეს არის საქართველოს კულტურის ნაწილი ქართული სულიერების ნაწილი და სხვა შეს როგორც მე გოგი 92-მა მითხრა სამჯერ დავით გარეჯის მოლოცვა უდრი და ასე იყო საკურთხევლის განმარტოში იერუსალიმში ერთხელ მოლოცვას ანუ ამათ მნიშვნელოვანი წმინდა ადგილია და არავინ არ დაობს არ შეიძლება ჩვენს ვიდეოთ იმაზე თუ ვის ეკუთვნის ეს კომპლექსი, მაგრამ მეორე მხრივ არსებობს სამართლებრივი საფუძველი და სადავო საკითხები მხარეებს შორის და სახელმწიფოებს შორის არ ხდება, ვთქვათ, ემოციის, მორალის, ზნეობის, ეთიკის, ეტიკეტის მიხედვით, არამედ ეს საკითხები სამართლებრივად ირჩევა. სამართლებრივად რა კი გაერო ჩვენ გვაღიარა ყოფილი საბჭოთა რესპუბლიკები საბჭოთა კავშირის დროისთვის არსებულ საზღვრებში, ესე იგი იგულისხმება ადმინისტრაციული საზღვრები. ჩვენი მეზობელი და სტრატეგიული პარტნიორი აზერბაიჯანი ართმობს ამ კომპლექსს, ვხედავთ რომ ართმობს ამ კომპლექსს და ეს იწვევს ჩვენ საზოგადოებაში გარკვეულ აგრესიას, მაგრამ ჩვენ მასთან ურთიერთობაში სხვა გზა არ გვაქვს, უნდა ვიხემძღვანელოთ იმ ადმინისტრაციული რუკებით, რომელიც არსებობდა, სწორედ აი ამ ადმინისტრაციული რუკების საზღვარზე ჩვენ ვილაპარაკებთ, იმიტომ რომ ჩვენი პარტნიორი სახელმწიფო არ იჩენს კეთილმებას და არ თანხმდება ტერიტორიის გაცვლაზე სხვაგან. და მაშინ ახლა თქვენ თვალნათლივ დაფაზე ნახავთ, თუ სად გადის ეს საზღვარი და რის იმედი შეიძლება გქონდეს ჩვენ. ისე რა, მოდი ერთ კიდე რამე დავამატოთ მაინც ჩემონინო იმ თვალსაზრისით, რომ რატომ არწმობს ეს კიდევ ერთხელ აუხსნათ. აუხსნათ, დიახ. ეს არ არის უბრალოდ პოზაში დგომა, რომ გინდა თუ არა გამდის და ამიტომ ვაკეთებ. არ არის მხოლოდ ეს, მინდა რომ მე ამ შემთხვევაში ის მინდა ვთქვა, რომ კი არ გავუგოთ, გავიგოთ რა უნდა. ესე იგი ეს არის ალბანური კულტურის ძეგლის აბრალება, ხო, ამაზე და ჩვენ ამაზე ვიმსჯელეთ, რომ აი წინა გადაცემაშიც რომ ალბანური სასაცილო მდგომარეობაში იგდებენ თან სოფლიო საზოგადოების წინაშე მეცნიერებს გულისხმობ, რომ ლაპარაკობენ იმის თავაზე, რომ ესე იგი დავით გარეჯის კომპლექსის ნაწილი არის ალბანური კულტურის ძეგლი და მეორე ნაწილი აღმოჩნდა რომ არ არის ქართული, ესე იგი, ხო?
და სხვადასხვა ამაზე ადრე პასუხი არ ჰქონდათ. ეხლა მეცნიერები, იმათი მეცნიერები ამბობენ, რომ მე რა ესეო, კი, ნაწილი ქართულიო, ნაწილი ალბანურიო, ესო ალბანური იყო და მე თქვენ შემდგომში მოხატეთ. აი, დაახლოებით ფრესკები, იმიტომ რომ ალბანური კულტურა, ქრისტიანული კულტურა განეკუთვნებოდა მონოფიზიტებს. მონოფიზიტებს, ნუ, მაშინ იმ პერიოდში არ ხდებოდა ფრესკებით მოხატვა იმისი საკულტო ნაგებობების. ხო და ნუ ახლა ეტყო მუშაობენ, ყოველთვის მუშაობენ. ვერსიებს, ხო, ვერსიებს მუშაობენ. ხო, და ნუ რასაგურველია, ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორია ის, რომ ეს უკავშირდება ყარაბახის თემას, რადგან იქ არის სომხური კულტურის ძეგლები, უბრალოდ იქ არსებულ სომხურ კულტურის ძეგლებს, ზე ამბობენ, რომ ეს არის ყარაბახი, ისა, თქვა ალბანური კულტურის ნაწილი და შემდგომში ამ სომხებმა მიითვისეს და ესე ნუ ყველა ქრისტიანული ძეგლი რომელიც არსებობს აზერბაიჯანის ტერიტორიაზე რომელიც ისტორიული ფუნქცია აქვს და ისტორიული ღირებულება აქვს ეს ყველაფერი იყო ალბანური და შემდეგ მიიდაცეს სომხებმა და ნაწილობრივ ქართველებმა მაგრამ აქ კიდევ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი თემა პროფესორი და ერთ-ერთი ესეთია არსებობს აზერბაიჯანული კულტურა უნდა შეიქმნას. აზერბაიჯანული კულტურა უნდა შეიქმნას ბაზისი. რაღა ეკლესიების ხარჯზე უნდა ბაზისი, სიძველე, დაძველება ხო. ხოშორის უნდა გითხრათ რომ არერთი ქვეყანა ამას შემჩნეული, შესაძლოა ცდილობს რომ დააძველოს თავისი ისტორია. არ მინდა ხა ჩამოთვალოს ეს ქვეყნები და ჩვენ სამეზობლოში. რა რაკეთებს სახში რომ აძველებენ. ხო, რომ დააძველოს თავისი ისტორია, რომ კონდეს ლეგიტიმაციის ხარისხი გაიზარდოს მისი არსებობისა, საერთოდ და კონკრეტულ ამისაზე არსებობისა. და და ნუ ამ ალბანურ თემას იყენებენ. და მეორე მიზეზი არის ეს თხემი, რომელსაც არის დავა ძირითადად. ეს თხემი არის სტრატეგიული მნიშვნელობის სიმაღლეა. ყოველთვის ყველა ცდილობს, აი ხო მაგალითად მე წინა გადაშემაში თქვი, ყველა ცდილობს რომ სტრატეგიული სიმაღლე დაიკავოს იმისათვის რომ რა იცი მომავალში რა მოხდება. სხვათაშორის სტრატეგიული სიმაღლეა ჩვენთან მიმართებაში, რომ ვიცოდეთ. ხო, იმიტომ რომ ნუ ხა მაგალითად აი საბჭოთა კავშირის დაშლის მერე თქვენ ახსენეთ ადმინისტრაციული საზღვარზე მაგიდა გეუბნები. წლების განმავლობაში რუსეთმა თითქმის ყველა სტრატეგიული სიმაღლე დაიკავა კავკასიის სამხრეთის ფერდზე. ყველა. თითქმის კი არა, ყველა დაიკავა. ხო და აი ესეთი ვითარებაა. და ახლა რაც შეეხება კულტურის საკითხს დაუბრუნდეთ. როდესაც შენი მეზობელი იქნება, შორეული პარტნიორი იქნება, ახლობელი, შორეული თუ ახლობელი მეზობელს გულისხმობ. პარტნიორი არის შენი და იმის მაგალითზე ცხოვრობ და იძახე აი ევროპული ფასეულობები და ასე შემდეგ. უნდა მიაქციო შემდეგ ფაქტორსაც მნიშვნელობა. ყველა მათგანი ესე იგი თავისი კულტურის სიძველის ესე მემკვიდრეობის საკითხს განსაკუთრებულ მნიშვნელობას ანიჭებს და აშენებს მთელ პროცესის შენებლობას აქცევებს, ხო? ესე იგი პრაქტიკულად ძველ კულტურასა, მაგალითად ვთქვათ იტალიურს და თანამედროვე კულტურას შორის ურმის გზა კი არ გადის, არამედ მოკირწლული ტრასაა გაკეთებული. ჩვენ ამ ტრასას, რომელიც მოკირწლული იყო, ყოველწუთს ვცდილობთ, ხო, ჩიჩქნით და ვაფუჭებთ. ჩვენ დეკორაცია მოგწონს, მაკეტი ჩვენი კულტურისა. ჩვენ მის იქ რაც სული ტრიალებს, აი იმის მოფრთხილებაზე და იმის ესე ვთქვათ ხელშეწყობაზე არ ფიქრობთ. აი მალერს აქვს, კომპოზიტორ მალერს აქვს ძალიან კარგად ნათქვამი, რომ კულტურაო, ეს არის ცეცხლის ჩირაღდნის გადაცემა და არა ნაფერფლარზე ტირილიო. ეს ძალიან მნიშვნელოვანი თემაა. კულტურა, ანუ იქ მძიმე აქვს და ტრადიციაც მალერი ამბობს, მაგრამ ნუ პრინციპი შეგრია, კულტურა, ტრადიცია ეს არის ცეცხლის ჩირაღდნის გადაცემის უწყვეტი პროცესი და არა ნაფერფლარზე გაუთავებელი ტირილიო. აი ჩვენ აი ეს ნაფერფლარი, ჩვენი ძველი დიდება, ეს მუდმივი ტირილის თემა გვაქვს და ის არა რომ აი ცეცხლის მუდმივი გადაცემის პროცესი შევქნათ. ახლა მეტი მომივიდა შეიძლება, მაგრამ ეს არის ჩემთვის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანი სატკივარი და რაც ასახში შევედი, მე თვითონ ეს ხედავ რომ აი ეს უწყვეტი პროცესი, მდგრადი პროცესი
ესე იგი მემკვიდრეობისა, კულტურის მემკვიდრეობისა, ჩვენთან არის ახლა დარღვეული სამწუხაროდ. თავშურის ბიუჯეტსაც ეთყობა. და ახ ძალიან ცუდია. და აბა მაშინ ჩვენ გადავიდეთ ჩვენ ასე ვთქვა უფრო შემეცნებით ნაწილზე და ვნახოთ თვალნათლივ თუ სად გადის ბოლოს და ბოლოს ეს საზღვარი. მე ვიქნები კადრს მიღმა და ბატონი მამუკა იქნება კადრში დაფის რომ ეხა ჩვენ თვალნათლივ ვნახოთ თუ რა მდგომარეობა არის აი საზღვის ამ მონაკვეთზე. აი ეს ხაზი რა არის სწორედ? აი ეს ხაზი არის პირობითა წარმოვიდგინოთ რომ ეს არის ის თხემი რომელსაც ჩვენი მაყურებელი ხშირად ხედავს ხოლმე სატელევიზიო ეკრანზე. აი ამ თხემზე აი აქეთ აი ამ ადგილას დაახლოებით რა მე პირობითა თხაზო ადამიანის ისეთი სიზუსტე არ არის. აი აქ არის აღდგომის მონასტერი. აქეთ ჩვენ ვართ. ეს არის საქართველო. აზერბაიჯანი პირობითა დავარქვათ ამას. დიახ. აზერბაიჯანის მხარე. აი ეს არის აღდგომის მონასტერი. აი აქ ეს უფრო აღმოსავლეთისაკენ აქ არის ჩიჩხიტურის კოშკი და ეს კომპლექსი ჩიჩხიტური. აი დაახლოებით ას. მე აქცია ყურადღება რომ ეს უფრო იქეთკენ არის. ანუ უფრო პირობითად აზერბაიჯანული მხარესკენ და ეს უფრო პირობითად ქართული მხარესკენ. დიახ. აი ამ ადგილას არის ბერთუბანი. ისა უკაცრავად უდაბნო. აი უდაბნოს კომპლექსი ამ ადგილას არის დაახლოებით. და ბერთუბანი არის აი ეს არის ხიდი ახსტაფის ხიდი. დიახ. და აი დაახლოებით აქ არის ბერთუბანი. 4-5 კილომეტრია სიღრმეში მე მგონი აი ამ საზღვრიდან, დიახ. ხო. ეს არის ბერთუბანი. ესე იგი კიდე ერთხელ მეორეს ეს არის აღდგომა. ეს არის უდაბნო. ეს არის ჩიჩხიტური. ყველაფერი დანარჩენი არის აი ამ ადგილას. თელი კომპლექსი ძირითადად ნატილი ლავრა და ასე შემდეგ. ეს არის ბატონო, აი იქ მოქმედი რა არის, მოქმედი რა არის, ყველაფერი მოქმედია. იქით ამხარეს. ერთადერთი გამონაკლისია, რომ ბერთუბანში ვეღარ შედიან დიდი ხანია უკვე ადამიანები უჭირთ პრობლემა სულ იყო 90-იანი წლებიდან. ხან შედიოდნენ, ხან ვერ შედიოდნენ, იყო ასე შემდეგ, მაგრამ იქ, როდესაც არუშებდნენ, თქვა ვიღაცას. ჯერ კიდე მაშინ იმ პერიოდში 90-იანი წლების დასაწყისში აქ იყო მუზეუმი. ეს იყო მუზეუმად ითვლებოდა, ვიდრე ამუშავდებოდა ყველაფერი ეს. და აი მაშინ მუზეუმის თანამშრომლებსაც აქ პრობლემა ხანდახან ჰქონდა შესვლის მარი, არავინ უნებდნენ, არამედროს აზერბაიჯანის ტერიტორია გინდა თუ არა და მაგითო. ეს არის ესე თქვა ზონა, სადაც არის დახურული. აი ესეთი პასუხი იყო, ამას მნიშვნელობა აქვს იქით ამ ხრიდან. აი ეს არის პირობითად ეს ესე იგი ესე თქვა ეს წერტილოვანი თუ ტირეთი გაკეთებული მხარე, ეს არის მტკვარი. აი აქიდან აქამდე არის 23 კილომეტრი. აი მტკვრიდან აქამდე. დიახ. აი ამ თხემამდე. საინტერესო რა არის, რომ ის არის რომ ესე იგი 2007 წლიდან დაიწყო უკვე ესეთი მკვეთრი ნაბიჯების გადადგმა. მაგალითად, აი აქ დაახლოებით ამ ტერიტორიაზე 600 კილომეტრით, 600 მეტრი, აი 600 მეტრი დავწეროთ. დიახ. დაშორებულია უდაბნოს მონასტრიდან დაახლოებით 600 მეტრია, ვერ დავიწყებ აქ ამას, შეიძლება ცოტა ცოტა ახლოს ხوار მოვიტანო კამერა, მაგას ვფიქრობ. მოდით, იყოს თან იყოს ეს ჩერტი. აი ეს არის პირველი ყაზარმა, ძველი ყაზარმა ესე თქვა, მისაზღვრეების. დიახ, დიახ. რომელიც აშენდა მაშინ. დიახ. ეხლა აშენდა ახალი ყაზარმა, აი აქ, რომელზედაც ეს ამ რამოდენიმე დღის წინ დამთავრდა მისი მშენებლობა. დიახ. ეს არის დაახლოებით ანუ 300 ამას წავშლი უკვე გასაგები აქ რაც არის 300 400 მეტრია უკვე აი ამ თხემიდან. უფრო დიდი მითი მივეცი უკვე მოჩუჩდნენ. დიახ, დიახ, დიახ. და რაშია საქმე უყურეთ? ეს აღდგომის მონასტერი აქ ლაპარაკი იმაზე რომ ეს ჩვენია აზერბაიჯანული მხარე არ აქვს. აი ხაზარბაიჯანი სადაო ესე იგი ტერიტორია რომელიც ალბანურია მათი ვერსიით არა? ალბანურია გამათი ვერსიით. ესე იგი ბერთუბანი? დიახ. ალბანურია უდაბნო, ალბანურია ჩიჩხიტური. ეს აღდგომა და აქეთ ამხარე უკვე აღარ არის ალბანური. მე უბრალოდ მინდა
ყურად კიდევ ერთხელ გავიმეორე, ეს არის თხემი. ეხლა აი აქ მთელ აი ამ მონაკვეთში აღდგომიდან ვიდრე ჩიჩხიტურამდე ერთმანეთთან 2 მეტრიან 3 მეტრიან დისტანციაში დგანან ქართველი და აზერბაიჯანელი მესაზღვრეები. რაც თავისთავად ძალიან სახიფათო თემაა. დგანან, ის კი არ არის რომ ისინი წავიდნენ, მოვიდნენ. დღის განმავლობაში დგანან. მე მაგალითად ხმასა ვარ დარწმუნებული რომ პროვოკაციის საფრთხე ნამდვილად არსებობს. აი რას გულისხმობ პროვოკაციის საფრთხეში ბატონო მომგა? აზერბაიჯანელი მესაზღვრეები ერთხელ ცემეს. აქ რამოდენიმე თვის წინ. დიახ. ოშტრიშ ფიზიკური შეხვა შემოხლა იყო. ძალიან დიდი გამოხმაურება ჰქონდა ამას ხათაშევის აზერბაიჯანში და მე მესმის ქართული მხარის მოქალაქეების პოზიცია ემოციური და აბსოლუტურად სწორი. მაგრამ ჩემი მცდელობაც იმაში მდგომარეობს, რომ საზოგადოებას აუხსნა რეალურად როგორი სურათი გვაქვს და რას გვედავება აზერბაიჯანული მხარე, მაგრამ ამასობაში ხაზი გაუსვა იმასაც, რომ ძალიან დიდი საფრთხეა პროვოკაციური მედებისა თან უნდა გავითვალისწინოთ ისიც რომ ეს არის მესამე მხარეს ისკუზი ასხამ წყალს ძალიან სერიოზული ძალებია ჩართული ამ საქმეში რომ როგორმე აზერბაიჯანელები საქართველოსები ერთმანეთს დააჯახოს ამას მოწმობს არაერთი ინფორმაცია რომელიც სხვადასხვა საეჭვო სააგენტოების მეშვეობით ჩერდება ინტერნეტში და მე წინა გადაცემაში ვახსენე კიდევაც ერთ-ერთი მათგანი რომელიც ნამდვილად მესამე მხარის კონტროლირებადი სააგენტოა. ეხლა აქ გაჩნდება ბუნებრივია კითხვა, ეხლა ეს დავიმახსოვროთ, ხო? დიახ. მე სამას წავშლი, რა ქვია, აი ამ ყაზარმებს, ეს არის ახალი ყაზარმა, ეს არის ძველი ყაზარმა და ვისაუბრებ ერთ საინტერესო, მე მგონი საინტერესო თემას. უკაცრავად, ჩვენებსა და აქვთ ყაზარმები? ჩვენებს აქეთ ხარეს. აქეთ, აქ. ეხლა ეს უკვე სახელმწიფო საიდუმლოა. ეხლა რა მინდა გითხრათ? აი მტყვართან დაკავშირებით აი ეს უკაცრავად საზღვარი მტყარზე რატო არ გადის? ყველგან მდინარეებს მიყვება და რაღა აქ მიყვება თხემს. ხო და ისტორიული საზღვარი რა გადიოდა ზუსტად? ეხლა მე გეტყვით, მე დავიწყებ წლების დასახელებას. მაგრამ 20-იან წლებს 22 წელს. დიახ. 22 წელს. აი ეს იყო ახსტაფის ხიდი იყო საზღვარი. 20 უბრალოდ 21 წელს, ანუ როდესაც ესე იგი თუ არ ვწდები 1920 წლის აპრილში საბჭოთა აზერბაიჯანი მაშინ გასაბჭოებული იყო და ქართულ მხარეს შორის მოხდა შეთანხმება რომლის მიხედვითაც ახსტაფაზე გადიოდა ახსტაფაზე იყო ასე ვთქვათ ახსტაფაზე იდგნენ დადგნენ ქართველი და აზერბაიჯანელი მესაზღვრეები ახსტაფის ხიდზე აი ამ ადგილას ამას სავშლი ბერთუბანი ჩვენთან არის ბერთუბანი ამ ჩვენი მესაზღვრეების უკან იყო მაშინ დიახ ხო და მაგრამ იქაც იყო შეთანხმება რასაგურველი ემისთაობაზე რომ ესე იქნება მაგრამ აი 20-იან წლებში მოხდა ერთი რამ აი ამ ტერიტორიაზე აი ამ ტერიტორიაზე ეს არის საქონლის გადასადენი ტერიტორია იყო აქ ეხლა რო გითხრათ რომ მოსახლეობა იყო მეთქი არ ყოფილა არც ერთი მხრიდან განსაკუთრებული მოსახლეობა იქ არც არის საცხოვრებელი პირობები ხო და აი ეს არის 20-იან წლებში ქართველი ბოლშევიკების გადაწყვეტილებით ქართული მთავრობის დე ფაქტო დე იურე არა დე ფაქტო გადაეცა ერთი კონკრეტული რაიონის ეს რა ქვია წემსებს საძოვრებად არა საქონლის გადასადენ გადასადენ ხო შეიძლება იქ საძოვარიც იყოს მე ხამას კამაც ვერ დავიწყებ მე თვითონ ეს ნიუანსია მაგრამ გადასადენად რო ხსოს სასოფლო სამეურნეო მიზნებისთვის დროებით ხმარებაში დე ფაქტო გადაეცა აი ამ ახსტაფის რაიონის რამოდენიმე სოფლის მკვიდრ აი ეს ტერიტორია დღეს რო არის ამაზე მთელი ამბავი ატეხი ამით აი 1928 წელს მოხდა გამიჯნა ტერიტორიების. ერთ-ერთი 36-ში მოხდა, 38-ში, 45-ში შეიქმნა დოკუმენტი, 63-ში გითხარი, 67-ში პირიქი საქართველოს მთავრობამ გამოსცა დეკრეტი, რომელიც დოკუმენტი, რომელიც 1967-ში, რომელიც მიხედვითაც ყველაფერი ეს მაგრამ ყველაფერი ეს არის ყველაფერი ეკუთვნის საქართველოს. მაგრამ ყველაფერი ეს არის ფარატინა, ქაღალდი თუ არ არის მხარეებს შორის შეთანხმებული. ხო? რადგან მხარეებს შორის შეთანხმებული დოკუმენტი ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი არის 1928 წლის დოკუმენტი, სადაც ხელი მოაწერეს იმაზე, რომ გამიჯნა მოხდა.
ჟნოზე გადავალთ ეს მინდა მკაფიოდ ვუთხრათ ჩვენს მაყურებელს. აი თქვენ თვით რომ როცა საბჭოთა აზერბაიჯანსა და საქართველოს პირველ დემოკრატიულ რესპუბლიკას შორის შეთანხმება მოხდა საზღვარზე, საზღვრის მთელი მონაკვეთის თქვა დელიმიტაცია დემარკაცია მოხდა ჩვენს რუსეთის შემთხვევაში წითელ რუსეთთან. იქ აღწერილია სად გადის საზღვარი რუსეთსა და საქართველოს შორის და რა ფარგლებში ცნო წითელ ბოლშევიკებმა. კი, მართალია, მაგრამ აი აქ რა ხდებოდა. არა, აქ ესე არ იყო გაკეთებული, იმიტომ რომ ამის გაკეთებაზე ვერ მოასწრებდნენ, აქ იყო პირობითად ნათქვამი. ეხლა დემარკაცია, დელიმიტაციას, ისევე როგორც ისე საერთაშორისო სამართალი ითხოვს, აქ არ შესრულებულა. Ну, в общем, тоже, ах, раца онда гасулиqo, эс комплекс мтлиана ჩვენ ხარეს ხდება. Их შე их რაღაც вот მიწაზეა ლაპარაკი цариელზე. Хо, ხო გეუნებით, მაგრამ როცა 1938 წელს ესე იგი დაიწყო რუკების კი არა, რუკების შედგენაც და როცა დაიწყო მოლაპარაკება ამ თემაზე, ეს დროებითი გადაცემის ფაქტორი უკვე გათვალისწინებული იყო, როგორც ფაქტი? როგორც ფაქტი, როგორც ასე ვთქვათ, მუდმივად გადაცემული ტერიტორია. აი ეს არის ამაშია ძალიან მნიშვნელოვანი ნიუანსი. მაგრამ ეს ბერთუბანის გარდა დანარჩენ დავით გარაჯის კომპლექსს არ ეხებოდა. არც ქეთს. ეხლა აი ამ ეს რუკები, რომელიც არის, მე წინ გადასემაში ვილაპარაკე. აქ არის ისე ძალიან დიდი მასშტაბის 500000-იანიც და 200000-იანიც. 500000-იანი უფრო ბუნდოვნად ხსთის სულას 200000-იანი ბევრად უფრო კონკრეტულია. აი და ამ დროს მოხდა გამიჟნა აქ იმ 200000-იანის მიხედვით და დაშკარა ჩანს რომ ესე იგი მთელი ეს ძეგლები რაც გითხარით ხემზე რაც არის განლაგებული ანუ კიდე ერთხელ მეორე აღდგომა თავისთავად უდაბნო და ჩიჩხიტური არის ქართულ მხარეს ულაპარაკო და თხემი არის ქართულ მხარეს. Ну აი ბერთუბანი არ არის ქართულ მხარეს. ეხლა რა მოხდა 96-ში? აიღეს ეს რუკა. რომელი 38? 38 წლის რუკა. და ისეთო არ აიღეს 1900. ეს კითხვა, მაგ ვიცი რა თქო რა აიღეს. მე ამ კითხვაზე პასუხი არ მაქვს. ის უფრო სწორი არის. საქმე აი ამაშია საქმე. საერთაშორისო სამართლის თვალსაზრისით წინამდებარე დოკუმენტი თუ არ არის გაუქმებული, მომდევნო დოკუმენტის ესე იგი ლეგიტიმურობის ხარეს კარგავს. თუ აუ პროფესორ, თუ წინა დოკუმენტს არ ეყნობა მომდენო დოკუმენტ, ლეგიტიმურობას კარგავს. შუა ამოვარდნილი არ შეიძლება იყოს არაფრიდან. ეხლა 1963 წლის დოკუმენტი არაფერზე არ არის დაგმობილი. არაფერ არ არსებობს, კონდება. აი ზო ჩუქნიდნენ, არა? ხო. და აი ეს 38 წლის დოკუმენტი ზუსტად დაგმობილია იმ დოკუმენტზეც, რა ქვია, 1920 წლის დოკუმენტზეც. მე 22 წლის დოკუმენტის არსებობს და ნუ აი ყველა სხვა დოკუმენტია დაგმობილი. მაგრამ აი იქ არის ასახული ის ცვლილება მეთქი ის რო გითხარით. აი ეს ზუსტად ეს დროებითი გადაცემა და მე მუდმივი გადაცემა რომ მოხდა. როგორც ლორეტ აშილის შემთხვევაში იყო ეს მომყევი წინა გადაცემა, ის იყო უფერული ზონა, მე სამუდამო დარჩა სომხეთს. როგორც 800 მეტრიანი ზოლი რუსეთთან, აგერ 90-იან წლებში მოხდა ლარსთან. ნეიტრალური ზონა იყო შეთანხმებით, მე დარჩა სამუდამო რუსეთს. აი ესეა რა სამწუხაროდ ესე ხდება ხოლმე, ხა რატო ხდება ეს უკვე კითხვა შემილია ხოლმე, მაგრამ ეს ძალიან ხანგრძლივი თემაა. ასე რომ 38 წლის დოკუმენტს დაიღნო, ესე იგი კომისია 96-ში რო შეიქმნა და ეს არის მორჩა, ეს არის სამუშაო დოკუმენტი და დამთავრდა. ეხლა ამ აქტიდან ვერ გახვალ მარჯვნივ მარცხნივ, ან უნდა თქვა, მე გავდივარ ხელშეკრულებიდან და თავიდან დავიწყოთ ყველაფერი. რაც გამოიწვევს დამატებით ექსცესს, მაგრამ დაუშვოთ. თუ არ გამოვიდა საქართველოს ხარე, მაშინ 38 წლის რუკით უნდა მიმშელოთ. და რადგან ესე იგი ამ რუკის ამ ხელშეკრულების 96 წლის დოკუმენტის მიხედვით უნდა ვიმსჯელოთ, რომელიც ეყრდნობა 98 წლის დოკუმენტებს, ამიტომაც მოხდა ეტყობა შესაბამისი წყაროების განადგურება რა ყოველ შემთხვევაში, ну ძალიან შესუსტება. ხო და მე პლუს გამოყენებული იყო გითხარით არასწორი მასშტაბის რუკა. 500000-იან, რომელზეც ბუნდოვანია და ვერ გაიგებს უბრალოდ სადგრასად რა მდებარეობს. ეხლა უკვე გადადგმულია თმედითი ნაბიჯები, რომ შეიცვალოს სიტუაცია თვალსაზრისით. ანუ ჩარჩოებში დავრჩეთ, მაგრამ სხვა დოკუმენტებიც მოვიშველიოთ. მე მხოლოდ ამის თქმა შემიძლია.
ვიტოვებ, რომ თქვენთვის მეტაკლება ნათელი გახდა ის სიტუაცია, რაც არის შექმნილი დავით გარეჯის სამონასტრო კომპლექსის გარშემო. მე მაინც ვფიქრობ, რომ ალბათ მოვიძიებ 1996 წლის კომისიის შემადგენლობას, იმიტომ მიმართავ შესაბამის უწყებას და 10 სამუშაო დღეში უნდა მიპასუხონ და პრინციპში ალბათ გაგაცნობთ მის შემადგენლობას. მანამდე კი როგორც დაგპირდით ვიდეოს ბოლოს, ვიდეოს ქვემოთ აღწერილობაში, მე თქვენ ამჟამინდელი კომისიის შემადგენლობას, თუ ვინ რომელი უწყებიდან არის და სახელსა და გვარებს შემოგთავაზებ. ძალიან დიდი მადლობა, რომ გვიყურეთ. თქვენი შეკითხვები თუ რამე საკითხი კიდევ გაინტერესებთ ამ თემის ირგვლივ, გამოთქვით კომენტარებში, ასევე მინდა, რომ გამოთქვათ თქვენი მოსაზრებები. კიდევ ერთხელ გთხოვთ, როგორც ყოველთვის გთხოვთ ხოლმე, რომ კორექტულად გამოთქვათ თქვენი აზრი. კიდევ ერთხელ გიხდით ძალიან დიდ მადლობას. მომავალ შეხვედრამდე.